Pirvali biznesi axle, romelsac dghes gagatsnomt BMG-s ukavshirdeba. Ankarashi BMG Chinetis umsqules media jgup CCTV-stan urtiertgagebis memorandums da salitsenzio shetankhvebas gaaphonobs. Rogorc BMG-s generalulma producerma Georgi Isakadzem biznesis kvireulshi ganatskhada aghnisnuli partnerobas ithvalisirebs, rogorc BMG-stvis CCTV-s mier momzadebul uritskh masalebze qovulgnur tsvlomas, aseve BMG-s mier momzadebuli sakmiani masalebis tsarkenas da gavtselebas Chinetis miliardiani auditoriistvis, rats fikrobt rom Chinetshi gaaktivirobul kartul mezarmeebs zalyan gamoadgebat. Ეს მოგცემ საშუალებას არ მხოლოდ მივიღოთ დაწვრილება კონდეს CCTV-ს მიერ მომზადებულ ურიცხვ მასალაზე ყოველდღიურად, არამედ პარტნიორობა ასევე ითვალისწინებს მათ შორის BMG-ს მიერ მომზადებული საქმიანი მასალების წარდგენას და გავრცელებას ჩინეთის აუდიტორიისთვის, რომელიც მილიარდზე მეტ მაყურებელს და მიმდევარში ადგენს და ჩინეთის ბაზარი, რომელიც ყოველდღიურად უფრო და უფრო აქტიური და მნიშვნელოვანი ხდება ქართველი მეწარმეებისთვის. Adguze უკვე BMG-ს პარტნიორებიც იქნებიან, რომლებიც სრულად მოახდენენ ჩვენი ბიზნესისთვის საჭირო ამბების შექმნას და გავრცელებას. Საქართველოს ერთ-ერთ უმსხვილეს ბანკში ცვლილებებია. ProCredit Bank საქართველოს დირექტორთა საბჭოს მრჩევლად გიორგი ბაქრაძე დაინიშნა, რომელიც ამ დრომდე ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მრჩევლად მუშაობდა, მაგრამ თანამდებობა სანქციების ასრულების წესში შეტანის ცვლილებების გამო მან დატოვა. Როგორც ProCredit Bank-ში აცხადებენ, გიორგი ბაქრაძის დანიშვნა აპოზიციაზე კიდევ ერთხელ ცხადყოფს ProCredit Bank-ის მიდგომას, მოიზიდოს და შეინარჩუნოს მაღალი რანგის პროფესიონალები. ბანკის გენერალური დირექტორის განცხადებით, გიორგი ბაქრაძის გამოცდილება პოზიტიურ გავლენას იქონიებს საბანკო ბიზნესის განვითარებასა და მზარდი ტემპის შენარჩუნებაზე. Საქართველოში მოქმედი ბანკების მიერ გაცემული კრედიტების მოცულობა 2023 წლის ოქტომბერში 50 მილიარდ 100 მილიონ ლარს მიაღწია, რაც სესხების რეკორდული მოცულობაა. როგორც ეროვნული ბანკის სტატისტიკაში ვკითხულობთ, ოქტომბერში საბანკო კრედიტების ზომა 953 მილიონი ლარით გაიზარდა. ამავე პერიოდში ეროვნული ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა თითქმის 422 მილიონი ლარით, ხოლო უცხოური ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა 521 მილიონი ლარით გაიზარდა. ყველაფერი ეს დადებითად აისახა დოლარიზაციის მაჩვენებელზე, რომელიც 0.18% პუნქტით შემცირდა და 54.82% შეადგინა. Biznesis ხელახალი რეგისტრაციის ვალდებულება 2025 წლამდე გადავარდება. Მას ითვალისწინებს კანონპროექტი, რომელსაც დღეს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე განიხილავენ. Biznesis ხელახალი რეგისტრაციის ვალდებულების მოთხოვნას მეწარმეთა შესახებ ახალი კანონი ითვალისწინებდა, რომლის მიხედვითაც მომავალი წლის 1 იანვრამდე ყველა კომპანია საკუთარი სარეგისტრაციო მოთხოვნა ახალი კანონის შესაბამისად უნდა განეახლებინა, მაგრამ კერძო სექტორის აბსოლუტურ უმრავლესობას ხელახალი რეგისტრაცია განხორციელებული ჯერაც არ აქვს, რის გამოც დარჩენილ ერთ თვეში 100,000-ობით იურიდიული პირის რეგისტრაცია ფიზიკურად ვერ მოესწრებოდა, ამიტომაც მთავრობამ მოთხოვნის გადაბადების გადაწყვეტილება მიიღო. Როგორც კანონპროექტის განმარტებით ბარაჩი ვკითხულობთ, ამ დრომდე ხელახალი რეგისტრაცია მხოლოდ 17,000-მდე სუბიექტმა გაიარა, ხოლო იმ სუბიექტების რაოდენობა, რომელთაც ეს პროცედურა არ გაუვლიათ, 776,000 აღემატება. Გამოდის, რომ ხელახალი რეგისტრაცია მხოლოდ სუბიექტების 2%-მა გაიარა. Მნიშვნელოვანი და საინტერესო სიახლეები ქართულ ტურისტულ ინდუსტრიაშიც არის. Როგორც BMG-სთვის გახდა ცნობილი უნგრული ვიზი არის, წლის ბოლოდან ქუთაისის აეროპორტში ბაზირებული ხომალდების რაოდენობას 4-მდე გაზრდის და დეკემბრიდან პირდაპირ ფრენებს დანიის სამეფოში დაიწყებს. აეროპორტების გაერთიანების ცნობით, ვიზი არის ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ამჟამად Airbus-ის 3A321 ტიპის უახლესი ავიახომალდით 28 პირდაპირი მიმართულებით 16 ქვეყანაში დაფრინავს. დეკემბრის შუა რიცხვებიდან კი ქუთაისის ბაზას ავიაკომპანიის მეოთხე საჰაერო ხომალდი დაემატება და კვირაში ორჯერ პირდაპირ რეისებს დანიის სამეფოს დედაქალაქის კოპენჰაგენის მიმართულებით შეასრულებს. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების გენერალური დირექტორის ირაკლი ქარქაშაძის განცხადებით, მას შემდეგ რაც 2012 წელს ვიზი არმა საქართველოში ოპერირება დაიწყო, კომპანიამ 5 მილიონი მგზავრი გადაიყვანა. Საჰაერო ნავიგაციამ, რომელიც საქართველოში საჰაერო ტრანსპორტის უსაფრთხო ნავიგაციაზე არის პასუხისმგებელი, სარადარო სადგურის ტექნიკური მომსახურებისთვის ესპანურ კომპანია ინდირასთან 1 მილიონი ევროს ღირებულების ხელშეკრულება გააფორმა. Კონტრაქტის თანახმად, ინდირა საჰაერო ნავიგაციისთვის MSSR-ის ტიპის ლოკატორების 2 წლის ვადით მიწოდება აქვს გათვალისწინებული. ეს ის მოწყობილობაა, რომელიც ავიამეთვალყურე საჰაერო სივრცეში ხომალდების ადგილმდებარეობის შესახებ აწვდის ინფორმაციას, რაც აუცილებელია ავიამეთვალყურის მიერ ხომალდების უსაფრთხო მართვისათვის. აქვე გეტყვით იმასაც, რომ კომპანია საჰაერო ნავიგაცია 2022 წლის განმავლობაში საქართველოს საჰაერო სივრცეში საშუალოდ 4-ს გადაფრენას ემსახურებოდა.